ზლატანი, ზიდანი, კვარაცხელია და სხვა ვარსკვლავები. რა სიაში მოხვდა ქართველი შემტევი ბოლო წლებში სერია A-ში, ისევე როგორც ზოგადად ფეხბურთში საკმაოდ ბევრი ძვირადღირებული ტრანსფერი გახნორციელდა. ყველაზე ბოლო ვიქტორ ოსიმენი 75 მილიონი ევროს სანაცვლოდ ნაპოლიდან გალათასარაიში გაიყიდა. ნიგერილი ფორვარდი ამ სტატისტიკით სერია A-დან გაყიდული ფეხბურთელების ტოპ ათეულში მე-5 ადგილზე მოხვდა. აღსანიშნავია, რომ ამ ათეულში ხვიჩა კვარაცხელიას მოხვდა. იხილეთ ტოპ 10 სრულად, რომელუ ლუკაკუ ინტერიდან ჩელსიში, 113 მილიონი ევრო პოლ პოგბა იუვენტუსიდან, მან იუნაიტედში, 105 მილიონი ევრო რასმუს ჰოილუნდი ატალანტადან, მან იუნაიტედში, 77,8 მილიონი ევრო ზინედინ ზიდანი იუვენტუსიდან, რეალში 77,5 მილიონი ევრო ვიქტორ ოსიმენი ნაპოლიდან, გალათასარაიში, 75 მილიონი ევრო ალისონ ბეკერი რომადან, ლივერპულში, 72,5 მილიონი ევრო ხვიჩა კვარაცხელია ნაპოლიდან, პსში, 70 მილიონი ევრო ზლატან იბრაჰიმოვიჩი ინტერიდან, ბარსელონაში, 79,5 მილიონი ევრო მატეო რეტეგი ატალანტადან, ალ-კადსიაში, 68,25 მილიონი ევრო აშრაფ ჰაკიმი ინტერიდან, პსში, 68 მილიონი ევრო.